ვეცდები რაღაც კარგად წავიკითხო, ეს შესანიშნავად წაიკითხა. ვეცდები მივალ წყალზე. პოლკოვნიკ, ყველაფერი, რაც ამის შესახებ გსმენიათ, სიმართლეა. თავად ვიყავი მასთან სახლში. მისმა ცოლმა ნანგრით ყავა და შაქარი შემომიტანა. მისი ქალიშვილი ფრჩხილებს იფლიბავდა. ვაჟი კი მეგობრებთან ერთად წავიდა. ოთახში ეწყო გაზეთები. პატარა ბალიშზე ესვენა რევოლვერი. დარბოდნენ ძაღლები. სახლის თავზე ჩავაღუნთა შავ თოვლზე კი ქანაობდა შიშველი მთვარე. ტელევიზორში ინგლისურ ენაზე პოლიციელების შესახებ შოუს გადმოსცემდნენ. გარედან სახლის კედლებში დამსხვრეული ბოთლები იყო დამაგრებული ისე, რომ ვინც ახლოს მივიდოდა, მუხტს გადაიხსნიდა ან ხელს დაისერავდა. ფანჯრებზე ისეთი კესოსები დაემაგრებინათ, როგორც ჩვენთან კონიაკის მაღაზიას აქვს ხოლმე. სადლად ჰქონდა ბატმის კანჭი, კარგი ღვინო, სუფრაზე იდო ოქროსფერი ზარი მოახლის დასაძახებლად. მოახლემ მწვანე მანგო, მარილი და იქაური პური მოგვართვა. ვკითხე როგორ მომეწონა მათი ქვეყანა. ამ დროს ტელევიზორში ესპანურად მოკლე რეკლამა გაუშვეს. მისმა ცოლმა მაგი დაალაგა. შემდეგ დაიწყეს საუბარი, თუ რა რთული სამართავი გახდა ქვეყანა. თუთი ყუში ტერასიდან ვიღაცას მიესალმა. პოლკოვნიკმა უბრძანა მოეკეტა და ფეხზე წამოხტა. ჩემმა მეგობარმა თვალებით მანიშნა ხმა არა მომეღო. პოლკოვნიკი უბრალო ნაჭრის ჩანთით ხელში დაბრუნდა. მაგიდაზე უამრავი ყური დაყარა. ისინი გახლეჩილი ატმის ჭირებს გახდნენ, სხვა შედარება არ მოუხდება. მან ერთი ყური ხელში აიღო, სახესთან ახლოს მოგვიტანა. შემდეგ წყლიან ჭიქაში ჩააქრო. ისე გაცოცხლდა. უსაქმურობამ გადამღალა, მასხარაობამ განმიმარტა. ადამიანის უფლებები კი გადაეცით თქვენს უფროსებს მაგათი დედაც. მკლავი მოусვა და ყურები იატაკზე გადაპარა. შემდეგ ღვინის ჭიქა ზემით ასწია. ლექსისთვის არაფერი გამოგადგებათ? ვკითხა. იატაკზე ზოგიერთ ყურს მის ხმაში ლითონი არ გამოპარვია. დანარჩენი იატაკს იყო მიპრესილი.